96 წლის შემდეგ ფიროსმანის არსენალის მთა ისევ საქართველოშია. ეროვნულ გალერეაში შედევრის ნახვა მთელი კვირის განმავლობაში ნებისმიერ თქვენგანს შეგვიძლია. ნამუშევარი საქართველოს ეროვნული მუზეუმის ახალი და თანამედროვე ქართული ფერწერის ფონდში ჩაირიცხა, სადაც ნიკო ფიროსმანიშვილის ნამუშევრების ყველაზე დიდი კოლექციაა დაცული. ის რაც ყოველთვის გვაფრთხილებს ხოლმე ფიროსმანიშვილთან, ეს არის მისი საოცარი ლურჯიცა, თეთრი ღრუბლებითა და მთვარით, ძალიან საინტერესო მოტივი მთაზე შეფენილი სახლების ფანჯრებიდან გამოჩენილი მჟუტავი შუქისა და ქვემოთ ეს გოწომის სცენა, რომელთანაც ორი მამაკაცი ითბობს ხელებს. ნუ არაჩვეულებრივი სურათია, რა თქმა უნდა, და ნებისმიერ შემთხვევაში, რაც ფიროსმანიშვილის ნებისმიერი სურათი არის უდიდესი ფასეულობა და მით უფრო ასეთი რანგის ფერწერა. ემოცია არის მართლაც საოცარი, იმიტომ რომ დღეს ის შემთხვევა, როცა ყველაფერი გადავდე მართლა და მოვედი სპეციალურად იმისთვის, რომ მენახა ეს უნიკალური ტილო, რომლის ნახვის სურვილიც აი მართლა ბავშვობიდან მქონდა, იმიტომ რომ ასე თუ ისე შემიძლია ვთქვა, რომ ვიცნობ ფიროსმანის შემოქმედებას, რომელიც სრულიად უნიკალურია და სრულიად განსაკუთრებულია ჩემთვის.